ჩვენ დღეს მოვაწერეთ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად ერთობლივ მემორანდუმს, რაც ისახავს ჩვენს ერთობლივ საქმიანობას ახალგაზრდობის განვითარების თვალსაზრისით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ეს საკითხი ეხება ჩვენ დევნილ ახალგაზრდებს და ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული მადლიერება ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციის და ხელმძღვანელობის მიმართ, რომლებიც განსაკუთრებულ მხარდაჭერას იჩენენ დევნილი ახალგაზრდების კუთხით, დახმარების კუთხით. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით ჩვენ არაერთ პროექტს განვახორციელებთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო მეტად ყურადღების ცენტრში ვკავდეთ ჩვენი სტუდენტი ახალგაზრდობა და მათ შორის განსაკუთრებულად ის დევნილი სტუდენტი ახალგაზრდობა, რომლებიც საკმაოდ ძალიან ბევრი სწავლობს ჩვენს ტექნიკურ უნივერსიტეტში. მინდა გითხრათ, რომ გარკვეული ყურადღებას უნივერსიტეტი იჩენს ამ ახალგაზრდების მიმართ. დღევანდელი მემორანდუმი კი საშუალებას მოგვცემს აღნიშნული ასეთი ქმედებები და აქციები უფრო მასიური გავხადოთ. ჩვენი მემორანდუმის ძირითადი ამოსავალი იქნება ისიც, რომ აი ამ ახალგაზრდებს არ დავავიწყოთ იმ მშობლიური კუთხეები, რასაც ქვია დღეს ოკუპირებული ტერიტორიები გარეშე მტრის მიერ და მომავალში გავზარდოთ ის ადამიანები იმ განწყობით, რომ ისინი აუცილებლად დაუბრუნდებიან თავიანთ მშობლიურ კუთხეებს.